მოგესალმებით. ციგნები სტაროში, დასავლეთი აღმოსავლეთ სუპირისპირდება. 12 მაისს. ასწრებს ქვიტირი 93-ს. გავაკეთე. სოფელ ქვიტირის საჯარო სკოლის და თბილისის 93 საჯარო სკოლის ემოციური ბრძოლა. შეიძლება შეცვლა, არა? არა, უკმაყოფილებულია ეს პასუხი. 13 მაისს. ბორის აკუნინის სადაური გამბიტი. შემდეგი? თურქული. ქუთაისის მე7 საჯარო სკოლა. ილია ვეკუას თბილისის 52 ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის წინააღმდეგ. დერბი. რა? დერბი. კიდევ ერთხელ? დერბი. შაბათს და კვირას საღამოს 8 საათზე. არ გამოტოვოთ ხალხის რჩეული ახალგაზრდული შოუ. წიგნების თარო. პირველ არხზე.